სამაბით ეს არის გადაცემა ექიმი გურჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღევანდელ ჩვენს გადაცემას დავუთმობთ პატარებზე საუბარს, რჩევებს კი ჩვილებისა და მოზარდების სამკურნალო მასაჟებისა და ვარჯიშების შესახებ მოგცემთ და რა შემთხვევაში აუცილებელი მასაჟები პატარებისათვის და როგორ უნდა მოვიქცეთ თუმად ამ მხრივ ჩვენი დახმარება ესაჭიროება. კითხვებს სამედიცინო ცენტრ სიცოცხლის ხის ექიმი რეაბილიტოლოგი გიორგი ციცქიშვილი უპასუხებს ჩვენს გადაცემაში. მოგესალმები გიორგი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობის მიღებისათვის. ვიდრე ჩვენ საუბარს დავიწყებთ და ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს უნდა შევახსენოთ ჩვენი ტელეფონის ნომერი, საკონტაქტო ნომერი 571-990-89. შეგიძლიათ თემის ირგვლივ თუ გაგიჩნდებათ კითხვები დარეკოთ და ჩვენი ექიმი უპასუხებს თქვენს კითხვებზე. გიორგი, პირველ რიგში საინტერესოა, რატომ არის აუცილებელი მასაჟები ბავშვებისთვის? ამაზე რომ გიპასუხო. კი ბატონო, მოგახსენებთ, პირველ რიგში უნდა გავითვალისწინოთ ის ფაქტი, რომ მასაჟი შეიძლება ჩვილი ბავშვებისთვის აუცილებელი იყოს როგორც პროფილაქტიკური სახით, ასევე სამკურნალო სახით. პროფილაქტიკური იგულისხმება ის, რომ გაჯანსახდება მთლიანად ბავშვის სხეული, მოხდება მისი განვითარების პროცესის დაჩქარება და კუნთების გაძლიერება. აგრეთვე რა თქმა უნდა, ეს გარკვეულწილად გავლენასახდენს გონებრივ განვითარებას. რა თქმა უნდა, რა ასაკიდან იწყება ძირითად, რა ასაკიდან უნდა დაიწყონ ბავშვებმა და ანუ ამ მოზარდობის თუ ჩვილობის ასაკის შემდეგ რა ასაკამდეა, ასე ვთქვათ, რეგულარული ვარჯიშები და მასაჟები? მოგახსენებთ, თუ აუცილებლობა მოითხოვს, შესაძლებელია მასაჟის კონკრეტულ მასაჟის დაწყება ორი კვირის ასაკიდან, თუმცა რეკომენდირებულია ორი თვის ასაკიდან დაიწყოთ პროფილაქტიკური მასაჟით და ვარჯიშით. თუმცა რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი დამოკიდებულია ჯანმრთელობის მდგომარეობის ბაზაზე ბავშვის გარკვეულ პრობლემაზე, ანუ რომელიმე დაავადების არსებობის შემთხვევაში, რაც მალე მოხდება ჩარევა, მით უკეთესი იქნება. მინიმალური ასაკი არის ორი კვირა და შემდგომში შეიძლება უკვე სხვადასხვა პერიოდში ჩატარება. ეს პირველ რიგში დამოკიდებულია ისევ და ისევ ჯანმრთელობის მდგომარეობაზე. დიახ, ჯანმრთელობის მდგომარეობაზე რომ დამოკიდებულია, ეს გასაგებია, მაგრამ თუ არის მაგალითად აუცილებელი, რომ ასე პროფილაქტიკისათვის დაუშვათ თუნდაც ორი კვირის შემდეგ, ანუ უფრო რომელი არის ყველაზე რეკომენდირებული ამ შემთხვევაში, პროფილაქტიკის მიზნით რომ მოიყვანონ ბავშვები და პროფილაქტიკის მიზნით მოიყვანოს, ურჩევდი ორი თვის ასაკიდან, რადგან ამ პერიოდში იწყება აქტიური გონებრივი განვითარების დაწყება და შესაბამისად ხელშემწყობი იქნება მასაჟიც და ვარჯიშიც ამ განვითარების დასაჩქარებლად. აი, თუნდაც პროფილაქტიკისათვის, ან ჯანმრთელობის მხრივ, აი რა პროცედურებით ჩატარდება უფრო კონკრეტულად, რო უთხრათ ჩვენს მსმენელს? კონკრეტულად ჩატარდება გამაძლიერებელი ვარჯიშები, რაც კუნთების ტონუს ერთ-ერთიორად გაზრდის და შესაბამისად გააძლიერებს აგრეთვე სახსრების მდგომარეობასაც. ანუ უფრო აქტიური გახდება ბავშვიც და მისი ძილის პროცესიც უფრო დარეგულირდება, ანუ უფრო მარტივად ჩაიძინებს თუნდაც და აი როგორ ვთქვა, აი უფრო მყარი ფსიქიკა ექნება. ძალიან კარგი. იმ შემთხვევაში, როდესაც თუ დავუშვათ ექიმთან არ მიიყვანენ მშობლები ბავშვებს, სახლის პირობებში რას ურჩევდით თქვენ მშობლებს, რა უნდა გააკეთონ და რა უნდა გაითვალისწინონ იმისათვის, რომ ასე ვთქვათ, თუნდაც ფსიქიკაზე საუბრობდით და ფსიქიკა არ დაუზიანონ, ან თუნდაც რომელიმე ძვალი ან კუნთი, არ ვიცი, რომელიმე ნაწილის სხეულის არ დაუზიანონ თავიანთ შვილებს? კი ბატონო, პირველი რჩევა ის იქნებოდა, რომ არავითარ შემთხვევაში არენდონ სხვადასხვა ვიდეო ჩანაწერებს, აი როგორც ასე მოწოდებული ხოლმე ინტერნეტში და საკმაოდ დიდი ინფორმაცია ყალბიერ სიმართლეს არანაირად არ შეესაბამება და თვითონ მშობლისთვის, რომელიც საერთოდ არ ჩახედული ამ საკითხში, ძნელი იქნება იმის გარკვევა, ეს მოწოდებული ინფორმაცია ნამდვილია თუ ყალბი. მე ვურჩევდი მიმართონ სპეციალისტს, მასაჟისტს, რომელიც გარკვეულ რჩევებს კონკრეტულად მისცემს გარკვეულ რჩევებს და ასწავლის მასაჟის ისეთ მარტივილეთებს და თუნდაც ვარჯიშის იმილეთებს, რომელსაც მშობელი თავისუფლად შეასრულებს სახლში და ბავშვის ორგანიზმს პრობლემას არ შეექმნის, რადგან ზედმეტ არასწორად შესრულებული მასაჟი და ვარჯიში შეიძლება პირიქით უარესი მდგომარეობამდე მივიყვანოთ ბავშვის ორგანიზმი, ვიდრე მანამდე იყო.
Anu mai aucilebelio, cum am spus și e chimis rceva, da, chimis, asta cu trei recomandări. Are ce am făcut, bine, de sat, șobia robis procesul, e pe baușobi, tramweb, da, și am de gumit ar debat, asta cu scoada, scoada, va de bebit, unda, case risk, am rudeba. Am și am făcut și rogorunda moicne, rodisunda mimarton, e chimis, da, aset, să și am făcut și homi, aset, să fie sezon, tramweb, bistros, zirtele, rodisuvlindeba, asak și vlindeba, homi. Aris Holme, geneticuri dava de bebi, an, mutat opnis period și canuitaribuli dava de bebi. Uproie se heba, ratkmamda, ai magalitat cerebrul tambulas romet, romet nici nebit, mutat opnis period și ucoe arinișne, an, microscopie, și s-a zlebeli ruc, camocites. Tumca, sam zuharut, ișui, ia tatateba Holme, da pixire, da ampola prita, și obie rubi, șem de gupro, atkubim Holme, am problemas. Nu, escamul din debă, romele mei, duris, upuncție obit, an, hiperactiv obit. Tocmai geneticul dava de pe zei sau vreodată, zalien s-a interesat, nu rodese cu dava de pe șem de gahva, ce sunt șobeli rom, dacă s-a văzut cu dava de baux probleme, am șem tocmai și ramdena, da, se văd cu argiari, se sparge și bi da masaje, bi ramdena cei zile, ba geneticul dava de pe bistros, ce sunt cam vas, sorot, a sunt comare, a șobeli. Primul lucru și mi-a dat un caiet valis, nu spun, dar strulic am ucis am teleba, arhdeba, da, es. Tu vin mescan, mă ismi, sam vin me mutchar, srul, am ujam tleba mohteba, es ikneba absolut uitruli. Hteba mdgomare ubis ca un jube seba. An dak arguli, punctii, naci dobri, ahat kena mainz. Srul, iat asi procentit, es ukoe. Albat șarlatanii tu i-tu i-am văzut rostul lui Edgar Mojam Teller. Tu ți-a auțile pe mine. Tu ți-a auțile pe mine, rat cum am da. Rata armohtes dava de bis progresire. Da, cargul etapze stava de bis șecer de sta, și înduc să șoale mogoțe strum compensația mohtinu timp dava de bis. Am dat de bili procesul dura rugurța seti, anu câte răgaz câte răli concretul este iar arseu, simitorom. Avela pacienti individualuri, așa zice că ert pacient tân cam artlu sam concretul am procedurăm. Mă urmăsănăr. Zilita tu zile obținem răcire de pozitiv organs obașe mi narțunăt. Ai bauși. Rugurul narțunăt pozitiv organs obașe mi narțunăt. Pavșii psihic, ai setierul, ai rubeli, uite, tu ce înseamnă emoție, tu ce înseamnă opt emoții, da, cu David, pacienți, isi tu opt emoții. Ești psihologe, psihologe, nu-mi dă mai știri, da, olapis. Hșiria și întreoară, ai tanomedorul tehnologia, helscui, opsi mai și eu, tundat pavșii, da, ați mai rot, elementarul, zic, gel, muzica, s-a tamașobit, s-a tamașobit, va tamașept. Nu, zilitab șobel strot homeru, ragat sit miecțius misi urat greba, nu, kadaitan s urat greba, proceduri dan. Și asta de bele, raime sa se ia muzica cea urtă, zog eu video s urtam eu homer, ragat sa bau și eu ragat multfilme bieda, ima ta ure bine. Tu ari scolme, ține să rau țile pe li, bau și ne-a fost neurologa, pediatru, bada mati recomandații, și am de gucot cu un gag de lot, a zăt cu un ușa opede, ce au dat-o de varge și abitul meu, să ajungi pe sramtene de au țile pe li. Au țile pe li, mă gă să ne-a, au țile pe li, zalien, au țile pe li, profesorit, unde am imertos, ratcăm, unde a pediatru, sta neurologa, ce am de gmoht, ce am de gmoht, mi s-a martebă, ratcăm. Tavis tweet inițiativit arul ce vedem și obiectul rom, mosul cu proceduri ce asta are timp, domnul Aris, ragat să-i trebuie la ce înscom etenția și așa, deci să vă am pisat ce s-a zbăbelit și ce s-a mai dat ușat,
შეიძლება მსუბუქი, ანუ ნაკლებად უნდა იქცევდეს ყურადღებას, აი წითელ ფერში და რაღაც ყურადღების, აი რაც ყურადღებას იქცევს ადამიანს, მსგავსი ფერები არ მეუს. აი რაც შეიძლება მსუბუქი ფერები, შეიძლება იყოს ცისფერი მაგალითად, ლურჯი, ღია მწვანე, ვარდისფერი შესაძლებელი, არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება წითელი, შავი ფერი შეიძლება იყოს ეგეთი ოთახის არსებობს, არ ვიცი. და ანუ არ უნდა იყოს ზედმეტად გადაჭრილებული, რათა არ მიიქციეს ყურადღება. Კიდევ ერთი იმიტომ, რომ შესაძლებელია ეპილეფსიური სპექტრი ქონდეს პაციენტს და გადაჭარბებული ფერთა ცვლა, გადაჭარბებული ფერთა ცვლა შეიძლება გამოიწვიოს მათი უარყოფითი რეაქცია. რაც შეეხება ტემპერატურას, უნდა იყოს კომფორტული ტემპერატურა, ეს არის 20 გრადუსიდან 24 გრადუსამდე ცელსიუსით. ანუ არც მაღაზი მეტი, არც მაღაზი ნაკლები. ეს დამოკიდებულია არა მარტო ბავშვის კომფორტისთვის არის, არამედ თვითონ სპეციალისტისთვის, რადგან არ შეიძლება რომ სპეციალისტი გადაიღალოს და დისკომფორტი თუ იგრძნოს, შესაბამისად პროცედურასაც ვერ ჩაატარებს ისე როგორც საჭირო. საინტერესო პროცედურები, ვარჯიშის და მასაჟის პროცედურები რამდენ წუთს უნდა გაგრძელდეს, თუ არის აუცილებელი პერიოდულობით შესვენება იმისათვის, რომ დაისვენოს ორგანიზმმა ბავშვის და შემდეგ გააგრძელოს, ანუ ეს დეტალები რამდენად გასაკეთებია? ერთ დღეში, ანუ ერთი პროცედურის ჩატარების დროს. როდესაც პაციენტი პირველი დღე რაც იმყოფება დაწესებულებაში, მაგ შემთხვევაში რა თქმა უნდა, ვარჯიშის და მასაჟის ხანგრძლივება მცირეა. შემდეგ დრო მატულობს, ეწება 20-30 წუთიდან, შემდეგ მაქსიმალური დრო რა დროში შეიძლება ჩატარდეს, ეს 1 საათი. არა უმეტეს 1 საათისა, ანუ რადგან ორგანიზმის გადაღლა თუ მოხდა პროცედურის დროს, ფაქტობრივად ეს იმის მაგივრად, რომ დადებითი შედეგი მივიღოთ, უარყოფით შედეგს მივიღებთ. Так что, я так понимаю. А согадат тлиани курси რამდენ ხანს გრძელდება, რა პერიოდულობას და თუ ესეც დაუშვათ, ასე თქვა, დაავადებულია თვითონ პრობლემაზე, რა დაავადება აწუხებს. Არის დაავადება, რომელსაც აქტიური ჩარევა სჭირდება და ეს ხანგრძლივი უნდა იყოს 20-დან 25 დღემდე. შემდეგ ხდება მინიმუმ 3 დღე შენსვენება, მაქსიმუმ 3 თვე. Და შემდეგ ხდება განახლება ამ პროცედურა. ანუ ისე იმ ტემპრით არიწება, რა თქმა უნდა, ვიწყებ ჩოულები ცოტა სხვა ტემპრით იწება, რადგან უკვე მისი ორგანიზმი შეჩოულია ამ პროცედურებს. და ისე ვიტყვი, რომ ეს არის დამოკიდებული ისე მაინც დაავადებაზე და პრობლემაზე, რაც ხო, დაავადებას არ დავარქმევ, ვიტყვი პრობლემას, იმიტომ შეიძლება ყოველთვის არ არის დაავადება. მაინც და მაინც მასაჟების და ვარჯიშების ჩატარება ბავშვისთვის ძიმე დაავადებებთან და დაავადებებთან ყოველთვის არ ასოცირდება, ხო, შეგვიძლია ესე ვთქვა. საინტერესოა, თუ არსებობს რაიმე ესეთი სპეციფიური პროცედურები ჩვილებისთვის და ასე ვთქვა უფრო მოზარდებისათვის, რით განსხვავდება ესენი ერთმანეთისგან, რაზეა დამოკიდებული? კი, მოგახსენებთ. პირველი რაც ის გათვალისწინებს, ხდება ბავშვის ორგანიზმი, ან ბავშვი თვითონ არ არის ზასული ადამიანის პატარა ვერსია. იმის ორგანიზმი სხვანაირად მოწყობილი, სხვანაირი მიდგომა სჭირდება, რა თქმა უნდა, მაქსიმალურად მსუბუქად უნდა გაკეთდეს ყველა ელეთი, ყველა მოძრაობა, რათა არ დაუზიანოთ პაციენტს რომელიმე ორგანო ან სხეულის რომელიმე ნაწილი. და ეს ანუ სიფაქიზია საჭირო. რადგან ბავშვი ვერ გეტყვის რაღაცა რო შეაწუხებს, ან უბრალოდ ატირდება და შეიძლება ტირილის მიზეზი აბსოლუტურად ისეთი რამე გახდეს, რაც რეალურად ზასულ ადამიანს საერთოდ შეაწუხებდა, თუნდაც არაკომფორტულ პოზიციაში წოლა. ძალიან კარგი. ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ შეუძლია დარეკონ ტელეფონის ნომერზე 5719-0899 და თემის ირგვლივ დასვან კითხვები და ალბათ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს დაინტერესებს ეს შეკითხვა. არის შემთხვევები, როდესაც ჩვილებს თავად მშობლები თვითნებურად უკეთებენ რაღაცა ვარჯიშებს, ხელის, ფეხის ვარჯიშს. ასევე არის შემთხვევები, კი არა, დარწმუნებული ვარ უმეტეს შემთხვევაში, თუნდაც როდესაც აძინებენ თავიანთ ჩვილებს რაღაც ესე არხევენ ბავშვებს
ბავშვებს. ეს რამდენად კარგია ჩვილისთვის მითუმეტეს და რამდენად ასე ვთქვათ, თუ იწევს რაიმე სახის დაავადებებს შემდგომში და რამდენად ასე ვთქვათ რეკომენდირებულია. კი ბატონო, მოგახსენებთ. პირველ რიგში იმას ვიტყვი, რომ არ უნდა მოხდეს გადაჭარბება, ან თვითნებური მასაჟის თუნდაც ვარჯიშის არ უნდა მოხდეს, აი რაც მეტი მით უკეთესი, ეგეთი პრინციპით ვერ იმოქმედებ ბავშვთან მუშაობისას. და თუ ეს ყველაფერი ხდება თვითნებურად, მაქსიმალურად მსუბუქი ილეთები, მსუბუქი მოძრაობები, ანუ არანაირი გადაჭარბება, და თუ აუცილებლად ჭირდება ბავშვს პროცედურა, ჯობია მიმართოს სპეციალისტს, ვიდრე თვითნებურად ჩაატაროს ეს ყველაფერი. ამ თვითნებურად ჩატარებულმა ვარჯიშებმა და მასაჟებმა რა ტრავმები შეიძლება გამოიწვიოს? გეტყვით. თვითნებურად ჩატარებულმა მასაჟებმა შეიძლება გამოიწვიოს კუნთების ზედმეტი დაძაბულობა, ანუ ფაქტობრივად დაჭიმულობამდე შეიძლება მიიყვანოს შობელმა, იმიტომ რომ ჩათვალოს, რომ ეს ასე იყო საჭირო, თუმცა არასწორია იყოს. აგრეთვე ტვინში სისხლის მიმოქცევა შეიძლება გაძლიერდეს იმის გამო, რომ ზედმეტად დატვირთა ბავშვი, და შესაბამისად ესეც გარკვეულწილად პრობლემებს შექმნის. ამიტომ უმჯობესია მაინც სპეციალისტს მიმართოს. რაც შეეხება ჩვენებებს, რა შემთხვევაში არის აკრძალული ვარჯიშების და მასაჟების ჩატარება გინდ ჩვილებში, გინდ მოზარდებში? კი ბატონო, ზოგადად მასაჟს გააჩნია თავისი უკუ ჩვენებები, რომელიც გათვალისწინებაც ხდება როგორც ჩვილებში, ისე მოზარდებში, ისე ზასრულ ადამიანებში. ეს არის გამონაყარი, ნებისმიერ სახის გამონაყარი სხეულზე, სხეულის მაღალი ტემპერატურა, ტრავმები, ჭრილობები სხვადასხვა სახის, მოტეხილობა თუნდაც, აგრეთვე იკრძალება ინფექციური დაავადებების არსებობის დროს, და ნუ მოზარდებში რაც თვითონ იშვიათია, თუმცა არის მაღალი არტერიული წნევა, თუ აქვს იმისთვის მასაჟის ჩატარება რეკომენდირებული არ არის, რადგან მასაჟის პროცედურის დროს ისედაც მატულობს წნევა და შესაბამისად შეიძლება ზიანი მოუტანოს მთლიანად ორგანიზმს. ჩვენ ძალიან ბევრი ვისაუბრებთ ჩვილებზე, ანუ რა შემთხვევაში უტარდებათ ასე ვთქვათ მასაჟები და ვარჯიშები. საინტერესოა მოზარდები ძირითადად რა ჩივილებით მოგმართავენ ხოლმე, ასე რომ ვთქვათ, და რა ვარჯიშები ჭირდებათ, რა დაკავშირებული ვარჯიშები? გეტყვით, ძირითადად მოზარდები მოყავთ ხოლმე მშობლებს, ან ხერხემლის გამრუდების პრობლემა, ანუ სასახსრო სისტემის დაავადებების დროს. ეს შეიძლება იყოს ხერხემლის გამრუდება, მტერფლობა, კისერმრუდობა შესაძლებელი იყოს მოზარდებში აღინიშნება ხოლმე, თუმცა არ გამომრიცხავ, იშვიათად არის, თუმცა არსებობს. ძირითადი კონტინენტი ეს არის ხერხემლის გამრუდება, რომელსაც სამწუხაროდ რატომღაც არ აქვს მშობლების უმეტესობა ყურადღებას, ან არ თვლიან საჭიროდ, რომ ვარჯიშია საჭირო, და არ მიყავთ სპეციალისტთან. თვითონაც ესეთი სიტუაცია შეიძლება სპეციალისტმა პაციენტს ასწავლოს ვარჯიში, თუმცა იმან ციზარმაცის გამო არ გააკეთოს, არ გააკეთოს, ან გააკეთოს არასწორად. ზოგადად ტენდენციაც ასეთია, ხო, თუ რამე აწუხებთ და რაღაცა პრობლემებია, მაინც და მაინც. ან ძირითადად კივილთანაც ცდილობს საქართველოს პრობლემა. საქართველოში ზოგადად ეს პრობლემა ძალიან აქტიურია, რადგან ხშირია სიტუაცია, როდესაც მალავენ, ანუ ცდილობენ რომ თავი დახუჭონ ამ პრობლემაზე, გონიათ რომ თავისით გამოდის. რეალურად ფაქტობრივად, აი რო თქვა პირდაპირ, ეს არის, ეს პროცედურა ესეთია, რომ უნდა მოასწრო გარკვეულ ასაკში ხერხემლის გამრუდების დროს. აი მაგალითად, ხერხემლის გამრუდების დროს ყველაზე ასე ვთქვათ კარგი ასაკი რომელია, რა დროსაც აუცილებელია ჩარევა? ყველაზე კარგი ასაკი არის 12 წლამდე, ანუ 5 წლიდან 12 წლამდე, შეიძლება 4 წლიდანაც იყოს. აი მაგ პერიოდში, ეს არის პერიოდი, როდესაც ყველაზე კარგ შედეგს მივიღებთ. დანარჩენი უკვე ძვლები იწყებს ჩამოყალიბებას, უკვე ფაქტობრივად ძნელია რაიმე შედეგის მიღება. ანუ მთავარი ხერხემალია მაინც, როდესაც ხერხემალი. თქვენი პრაქტიკიდან გამომდინარე, ჩვენში რამდენად ხშირად მოგმართავენ თუნდაც ხერხემლის პრობლემით, და ძირითადად რა ასაკის პაციენტები ყავთ თქვენ? ძირითადად ყავს 5, 10, 12, 15 და 18 წლისები იშვიათად. და ხერხემალთან დაკავშირებით რამდენად? ხერხემალთან პრობლემები აქვთ უმეტესობას, 80% ხერხემალთან დაკავშირებული პრობლემებით არის.
დანარჩენი უკვე მეჯბარზაყის სისტემის დაავადებებიც აქვთ, რა თქმა უნდა. ზოგადად ძვალსახსოვანი სისტემის დაავადებებს, აგრეთვე ქართველების დაავადებებსაც ეძახიან. სამწუხაროდ ძვლოვანი სისტემა ქართველებს სხვა ერებთან შედარებით უფრო სუსტი აქვთ. რატომ როგორ ფიქრობთ? ბევრ რამეზეა ეს დამოკიდებული, თუნდაც არასათანადოდ ხდება არასწორი კვების გამო. ეს შეიძლება იყოს არასათანადო კვება, არ არის გათვლილი, თუნდაც რომ ვთქვათ, აი სკოლებში სხვა ქვეყნებში ბევრად არის გათვლილი ის მომენტი, რომ სკოლაში ისეთ საკვები არის, რომელიც უზრუნველყოფს საჭირო მინერალებით და ვიტამინებით ორგანიზმს. და საქართველოში ძალიან ცუდი მდგომარეობა მასთან დაკავშირებით, ესეც გარკვეულ გავლენას ახდენს. კიდევ ის, რომ ყველა ძალიან ბევრი გაჭირებულია საქართველოში და უჭირთ სათანადოდ იმ საკვები ნივთიერებით მიღება, რაც სჭირდებათ. ანუ ბევრი გარემო პრობლემებია, რაც ამ დაავადებამდე მიყავს. ძალიან კარგი, დიდი მადლობა გიორგი, ჩვენი საეთერო დრო უკვე ამოიწურა. მადლობა საინტერესო რჩევებისთვის. ერთი სიტყვით, რომ დამოკლო დრო უთხრათ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, აუცილებლად უნდა მიმართონ ექიმის რეკომენდაციების მიხედვით იმოქმედონ და ისე ჩაუტარონ ჩვენ მსმენელებმა და მაყურებელმა, ვისაც კი სჭირდებათ, ვარჯიშები და მასაჟები და აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ თქვენი რჩევები. მე წარმატებებს გისურვებთ, მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს კი შევახცენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო სამედიცინო ცენტრის სიცოცხლის ხის ექიმი, რეაბილიტოლოგი გიორგი ციცქიშვილი და ჩვენს კითხვებსაც სწორედ გიორგი ციცქიშვილი პასუხობდა. ჩვენ უკვე მომავალ კვირაში შევხვდებით ერთმანეთს ახალი თემითა და ახალი სტუმრებით. მადლობა.